უკრაინულ საიტზე მორიგი სკანდალური ჩანაწერები გამოქვეყნდა. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი ესაუბრება რუსთავი 2-ის გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიას და ცნობილ ქართველ მომღერალ სოფო ნიჟარაძეს. გავრცელებულ ჩანაწერებს ჩვენ უცვლელად გთავაზობთ. ალო. ალო. ნიკო, ალო. ჰოუ. ალო. ნიკო. ესე მელაპარაკე კერძე რა რომ გელაპარაკა. მე ვიზიარებ რომ ეხლა არ გვინდა შეშინება ჟურნალისტების კოლექტივის. ერთ-ერთი წაემუშავე ყველა სათითაოდ რო გაითვალისწინო რომ მაგას წავემუშავები და რო იძახს რომ მერე ულუცი არ მინდა. არა, მაგას წავემუშავები. მაგას ყველას აუხსენე რომ ყველას გაყრია სათითაოდ. ერთადერთი მოგვწერე მე შენ რა თემური რო დავიბარო ჯანაშია და ვთხოვ ამ დაცვის ორგანიზება, იმიტომ რომ ხა ექსპერტიზა მე არა მაქვს მაგაში და თემური შეძლებს, ხო არ არის პრობლემა. თემური პრობლემა არ არის, მაგრამ მან ყველაზე სწორია, ვინც ყოფილი სპეცნაზელები არიან და იციან როგორ უნდა თემურის ხალხი ხო არის ჩემთან თქვენი დაცვა, ყველა ჩემი დაცვა ეგენი არიან. ხო, მაგრამ ეგენი დაცვის თანამშრომლები არიან, მაგათ სპეცნაზისგან დაცვა არ იციან კარგად. აა და ეს სპეცრაზმელები საიდან მოვიყვანო მე ნაცებს ვთხოვო რომ დამაკავშირონ? გივი მიცის, ხო იცნობს ხო? აა, ოკეი, კაი. და მაგათ სათითაოდ განვმარტე რა, რომ ყველას დედას გუწინებენ გაყრიან. ყველა გონია ვინმეს რომ რაღაცა. ოკეი, კაი, მაგას განვმარტავ. შენ თემურის მიწერე გეხვეწები, რომ დაუძახებ მე. ეხლა ვიყავი პოროსთან და მოვედი უკან. ეხლა დავამთავრე. რა პორო? როდის გადავწყვეტთ? როდის გადავწყვეტო ამბავს? რა ვიცი, დავილაპარაკოთ 26-ში. არჩევნების მერე, ანუ? ხო. მოვემზადე 26-ში უნდა დავილაპარაკოთ. და რისთვის მოემზადა არ მოთქვამს? იმისთვის ზუსტადაც. არ შეგამზადა? იმისთვის რაც საჭირო. პირველი თუ მეორე? მან ციფრის ღრა იქნება, რო იცოდე. რა პანჩი? აქა ჩვენთან? აბა. ხო, ალბათ იქნება. 100% იქნება ქინძი იყო. ხო, მაგრამ რაღაცნაირად არ პასიურობენ მაინც, მე მგონი ცოტა ეშინიათ. ვის კაცო? ჩვენებს. ეგ თავიდან ყოველთვის ეგრეა. First blood. რო იქნება მერე ნახო. ნოდარ მელაძე გახდება field commander-ი. ნოდარ მელაძეა ყველაზე ჩაჭმული. ვიცი და უნდა გახდეს field commander-ი. ჩვეულებრივად სუნი ადის შორიდან რომ ხედა. გრძნობთ მის მოსვლას. 28 გრადუსია ამ სახლში ტემპერატურა როგორ გავთიშო?